ახალი მემარჯვენეების ინიციატივით იურიდიულ კომიტეტმა საარჩევნო კოდექსში ცვლილებები მიიღო, როგორც პროექტ არდატარის ხელმძღვანელმა მამუკა კაციტაძემ აღნიშნა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტებამ ორი ახალი სტატუსის დამატება მოითხოვა, საზღვარგარეთ გასულთა და ერთწოდებულ დაუდგენელ პიროვნებათა სია. პარლამენტის იურიდიულ კომიტეტმა სულ მემარჯვენეების 4 ინიციატივა მიიღო. Ჩვენ აუცილებლად და საჭირო ჩავთვალეთ, რომ ქართული კანონმდებლობა იცნობდეს ამომრჩეველთა ერთიან სიაში ორ კონკრეტულ სტატუსს. ერთი არის საზღვარგარეთ მინაწერს და მეორე იცნობდეს ცალკე მყოფ სიას. ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეები შეყვანილი იქნებიან, დაბადებით ქართველები და საქართველოში 5 წლის განმავლობაში მაცხოვრებლები შეყვანილი იქნებიან იმ ფაქტობრივი მისამართის მიხედვით, რაც მათ გააჩნიათ მოცემული მომენტისათვის. At ივლისამდე ნებისმიერი ასეთი ორგანიზაცია ნებისმიერი მოთხოვნით გადამოწმების დროს ეს იქნება კარდაკარი თუ სხვა მათ მიერ შემუშავებული მეთოდი მომაწოდოს ინფორმაცია უცხოეთში გასულებზე გარდაცვლილებზე მიწერებზე